საქართველოს პროკურატურა დაარსებიდან 100 წლის იუბილეს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით შეხვედრა გაიმართა ქუთაისში. აგაკის ერთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც პროკურატურის წარმომადგენლები სტუდენტებს შეხვდნენ. მიაწოდეს ინფორმაცია პროკურატურის საქმიანობის სტრუქტურისა და სტაჟირების პროგრამის შესახებ. წლებს 100 წელი შეუსრულდა პროკურატურას დაარსებიდან. შესაბამისად ქუთაის უნივერსიტეტსა და პროკურატურას შორის გაფორმებული მემორანდუმის შესაბამისად მოვედით პროკურატურაში, ხვდებით ლექტორ მასწავლებლებს და სტუდენტებს, რომლებსაც ვაცნობთ პროკურატურის უკანასკნელი პერიოდში მიღწევებს, ასევე სტრუქტურას, მის საქმიანობას და ამავდროულად ყოველწლიურად პროკურატურა უზრუნველყოფს სტაჟირების გზით პროკურატურაში ახალი თანამშრომლების მიღებას. შესაბამისად ვცდილობთ სტუდენტებს გავაცნოთ, დავაინტერესოთ და მოუწოდოთ სტაჟირების გზით პროკურატურაში მოხვედრის შესახებ. საპრეზენტაციო ნაწილის დასრულების შემდეგ შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. ყურადღება ოჯახური ძალადობის საკითხებზე გამახვილდა. პროკურატურის წარმომადგენელთა თქმით, გაზრდილია მიმართვიანობა მსხვერპლთა მხრიდან, მაგრამ შემდგომ საქმეთა უმეტესობას მსვლელობა მსხვერპლის სურვილის გამო არ ეძლევა. საჩივრის უკან გამოტანის მიზეზად მათი უმეტესობა ოჯახის მარჩენალის დაკარგვის შიშს ასახელებს. სტუდენტების მხრიდან ასევე დაისვა კითხვები ბოლო დროს თბილისში განვითარებულ მოვლენებზე, ნარკოპოლიტიკასა და საკანონმდებლო პრაქტიკაზე, რომელიც მოზარდებს ეხება. ძალიან მაინტერესებდა პროკურატურის მიდგომები არასრულ წლოვნებთან, თუ რამდენად ეფექტურია თუნდაც ეს ყველაფერი, რამდენად იკლო დანაშაულმა და ასე შემდეგ. პროკურორმა მომწურავად გამცა პასუხი, რაც ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო. ზოგადად შეხვედრა იყო საინტერესო და მე ვიმედოვნებ, რომ ეს შეხვედრები უფრო და უფრო ხშირი იქნება. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. დავწყებ იმიდან, რომ როდესაც მოდის ინიციატივა, რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართოს, არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ შესაძლოა გვეძლევა, დავამყაროთ პირდაპირ კავშირი. ან ჩემი სურვილი იქნება ის, რომ ხშირად ჩატარდეს მსგავსი აქტივობები, რათა უფრო სიღრმესავად გავეცნოთ მათ მუშაობას. საქართველოს პროკურატურამ დაარსებიდან 100 წლის იუბილეს საქართველოს მასშტაბით აღნიშნა. გამართა სხვადასხვა სახის სპორტულ საგანმანათლებლო ღონისძიებები, რომლის მიზანი ერთის მხრივ ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშეწყობა, მეორეს მხრივ კი მოსახლეობისათვის პროკურატურისა და მისი საქმიანობის შესახებ მეტი ინფორმაციის მიწოდება იყო. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.